მოგესალმებით, ეს არასაფრენი ზონაა. Აქ რეალ პოლიტიკას ავტორები უკვე ფრონტის მთავარ ამბებს უკრაინიდან და ვისაუბრებთ იმ პოლიტიკურ თემებზე, რომლებიც განსაზღვრავს ომის მსვლელობას. 27 აპრილი ომის 422 დღეა. Datum da rodis gazcuita putin ma Ucraina si șecra. Rogor gegmau da is mezopeli sahnice postamorcile bas, dar atom ceaur da misi gegmebi. Rarau sasrulep da Victor Medvedchuki da vin itsoda gegmis șesahep. Dres gamutsema viostkas jurnalistur amadzibaze visaubrept. Tumtsa manamde da uitschot frontis ambebit. Da frontis ambebis dghevandal gamoshvebashi strategiuli kulebis saertashorisot centris mier momzadebul analizze visaubrept. Romelits kidev ertkhel memoikhilavs sahaero brzolis aspekts. Angarishis autorebi memoikhilaven Ukrainis sahaero tavdatsvis zalebis mdgomareobas omshi ganstili danakarkebis gatvalitsinebit da aktavazoben svaasva sistemebis jamur ritskhs romlis gamoqenebats Ukrainas jer kidev sheuzlia. Ucraina inarchunebs sahaero tavdatsvis sistemebis sakmaris raodenobas. Shesapamisat rusetis aviatsiistvis kvav zalian საფათო იქნება ფრონტის ხაზის გადაკვეთა საკვანძო სამხედრო ინფრასტრუქტურის დაბომბვის მიზნით. რუსეთის განკარგულებაში არსებული თვითმფრინავების რაოდენობა საკმარისად მცირეა იმისთვის, რომ უკრაინამ რაკეტების ნაკლებობის პირობებშიც კი თითოეული მათგანი ჩამოაგდოს, წერენ კვლევის ავტორები. მათი აზრით, შიში რომ რუსეთის ავიაცია მალე მიიღებს უპირატესობას ჰაერში და შეძლებს დაუჟელად შეუტიოს სამიზნეებს, საფუძველს მოკლებულია. Ucrainas aqs sakmalesi raodenobis sahaero tavdatsvis sistemebi, rata kveqnis sahaero sirtsis gadakvata mtris aviatsiistvis kvav zalian sakhepato iqos. Kvlevis avtorobis azrit totaluri sahaero dominatsiis mopovebas khels ushvlis rusetis sahaero kosmosuri zalebis taktikats, romlebits eridebien zedmet risks, ganistian gamotsili pilotebis simtsires da efekturi tavdatsvis sashvelebebis naklebobas. Კვლევის ავტორები კომენტარს აკეთებენ სოციალურ ქსელებში გაჟონილ პენტაგონის საიდუმლო დოკუმენტებზეც. ერთ-ერთ ასეთ დოკუმენტში ნათქვამია, რომ საჰაერო რაკეტების კლების ფონზე უკრაინამ შესაძლოა დაკარგოს მსხვილი შენაერთების თავმოყრის საშუალება. Კვლევის ავტორების აზრით ამგვარი შეფასება გადაჭარბებულია. Მომდენო რამდენიმე თვის განმავლობაში რუსეთის არმია ვერ შეძლებს მნიშვნელოვანი უპირატესობის მოპოვებას ბრძოლის ველზე. უკრაინის შეიარაღებული ძალების მიერ დაანონსებული კონტრიერიში შეუფერხებლად დაიწყება, წერენ კვლევის ავტორები. Ამავდროულად მათი აზრით განსხვავებული ვითარებაა დრონების და სარაკეტო შეტევების კუთხით. Რაკეტების სიმცირის ფონზე სამხედრო ნაწილებისგან განსხვავებით უკრაინას გაუჭირდება ქალაქების და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის დაცვა. Სწორედ ჩვეულებრივი უკრაინელები იგრძნობა ყველაზე მეტად საჰაერო თავდაცვის რაკეტების სიმცირეს, წერენ კვლევის ავტორები. Საჰაერო თავდაცვის სისტემების მდგომარეობის გაუარესების ფონზე უკრაინის საჰაერო სივრცეში სულ უფრო მეტი ბალისტიკური რაკეტა და დრონი შეაღწევს, რაც მშვიდობიანი მოსახლეობისთვის მეტ საფრთხეს და მეტ პრობლემას ნიშნავს. Მოკლევადიან პერსპექტივაში სამხედრო თვალსაზრისით მეტნაკლებად მისაღები სურათის მიუხედავად უკრაინის საჰაერო თავდაცვის სისტემა გრძელვადიანი კრიზისის ფაზაში შედის, წერენ კვლევის ავტორები. მათი აზრით, მიუხედავად იმისა, რომ გლობალურ ბაზარზე ჯერ კიდევ შეიძლება საბჭოთა რაკეტების შოვნად მათი მარაგი მცირეა და გრძელვადიან პერსპექტივაში პრობლემის გადასაწყვეტად საჭიროა უკრაინის გადაყვანა ნატოს სტანდარტებსა და შეიარაღებაზე. პრინციპში სულ ეს იყო ფრონტის ამბები, ოდნა უფრო ოპტიმისტური ანალიზით ჩვენ ამ თემაზე მომზადდეთ გასულ კვირას ეპიზოდი და ეს პრინციპში უფრო სრულს რაც გვთავაზობს იმისა, თუ რა არის მოსალოდნელი მომდენო თვეებში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბევრად უფრო მისაღები არის ეს სურათი, ვიდრე შესაძლოა თავდაპირველად გვეგონა, რაც ძალიან გასახარია. Da, პრინციპში შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენი დღის მთავარ თემაზე. Ეს, როგორც ჩვენ თქვით, შეეხება გამოცემა ვიორსტკას მიერ მომზადებულ გამოძიებას. ეს ვიორსტკა არის თავისუფალი რუს ჟურნალისტების მიერ შექმნილი რესურსი და ამ გამოძიების ავტორი არის ჟურნალისტი ილია ჟიგულიოვი, რომელიც არ იქნება გადაჭარბებული, თუ ვიტყვით, რომ რუსეთის ელიტების ერთ-ერთი ყველაზე კარგი მკვლევარი და კარგი მცოდნე არის. მას ეკუთვნის, ის არის ავტორი წიგნისა „ხოდცარიომ“, ითარგმნება როგორც „სვლა მეფით“, საჭადრაკო ტერმინოლოგია არის გამოყენებული, როგორც მიხვდით, და პრინციპში ეს წიგნი წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე სრულ ანალიტიკურ და თქვათ რაღაცა პირდაპირი გამოცდილების მქონე პირების ჩანაწერებს იმ ადამიანებისა, რომლებსაც ჰქონდათ შეხება 90-იანი წლების მიწურულის რუსეთთან, გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან, თუ როგორ ხდებოდა, როგორ შეირჩა ვლადიმერ პუტინი და როგორ აღმოჩნდა ეს ადამიანი რუსეთის სათავეში. ამ ადამიანმა მოამზადა
ისე საუბრა ათობით მაღალჩინოსანს, რუს მაღალჩინოსანს, ასევე უკრაინელებს, ასევე ყოფილ მაღალჩინოსნებს, რომლებსაც ქონდათ შეხება უკრაინულ კრიზისთან და მომზადა ეს საკმაოდ რთული გამოძიება იმის შესახებ, თუ როგორ მივიდა ვლადიმერ პუტინი ამ გადაწყვეტილებამდე, რა უცხოდა წინ ამ ყველაფერს, როგორი იყო მისი თავდაპირველი გეგმა, რატომ ჩავარდა ეს გეგმები და აი ამ დღევანდელ ეპიზოდში შევეცდები რომ აი ამ გამოძიების მოკლე შინაარსი შემოგთავაზოთ. Da, რა თქმა უნდა, დავიწყოთ დასაწყისიდან. Ავტორი თხრობას იწყებს 2000-იანი წლებიდან, როდესაც ვლადიმერ პუტინი შედარებით ახალ მოსული არის ხელისუფლებაში, ეს მისი პირველი საპრეზიდენტო ვადა და უკრაინაში 2004 წელს უნდა გამართოს საპრეზიდენტო არჩევნები. უკრაინაში არის შემდეგი ვითარება: ლეონიდ კუჩმა, რომელიც უკვე ორჯერ იყო უკრაინის პრეზიდენტი და ეს არის ერთადერთი პრეზიდენტი, რომელმაც შეძლო ორჯერ გაემარჯვა საპრეზიდენტო არჩევნებში, არც მანამდე არც მერე ეს სხვა ჯერჯერობით ვერ შეძლო. მას უკვე კუჩმას ამოწრული აქვს საკონსტიტუციო ლიმიტი და ის იძულებულია წავიდეს ხელისუფლებიდან და ამ პირობებში ლეონიდ კუჩმა თავის ფსონს აკეთებს ვიქტორ იანუკოვიჩზე. ასე იგი, ეს არის ადამიანი საკმაოდ ძიმეწარსულით, სამჯერ ნასამართლები, ორჯერ ნაჯდომი ადამიანი აღმოსავლეთ უკრაინიდან, უფრო რო ვთქვა, რაღაცა დონბასის კლანის წარმომადგენელი, რაღაც განგსტერული მიდრეკილებები და არ იქნება გააჭრებული, თუ ვიტყოდ, რომ პრინციპში განგსტერი იყო იანუკოვიჩი. ის კუჩმა ფსონს აკეთებს სწორედ იანუკოვიჩზე, იმ გათვლით, რომ კუჩმას აზრით იანუკოვიჩის პირობებში მოხერხდება რუსეთთან დაახლოებით იმავე დინამიკის ურთიერთობების შენარჩუნება, რაც იყო მისი პრეზიდენტობის წლებში, და ამ მიზნით ის დახმარებას თხოვს კრემლს, პირადად ვლადიმერ პუტინს, რომ თქვა, არა პირდაპირ ჩაერიოს, მაგრამ თქვა სხვადასხვა რესურსით დაეხმაროს იანუკოვიჩის კანდიდატურას. და პრინციპში კრემლი ციხარულით ერთვება მალევე აი ამ საარჩევნო კამპანიაში. და ამის ნიშანი არის, ვთქვათ, რაღაც პუტინის ვიზიტები, მისი შეხვედრები იანუკოვიჩთან, და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე არ მახსოვდა პრინციპში, ეს იყო ის, რომ აი ამ საარჩევნო კამპანიის დასაწყისში მიმდინარეობისას ვლადიმერ პუტინმა სამმა უკრაინულმა ტელევიზიამ მოაწყო პირდაპირი ეთერი ვლადიმერ პუტინთან, რომლის ფარგლებშიც უკრაინელებს ჰქონდათ საშუალება დაესვათ კითხვები ვლადიმერ პუტინისთვის და ის პასუხობდა. და პრინციპში ახლა რო უყურებთ აი ამ კადრები რო ნახე, ძალიან უცნაური სანახავი იყო დღევანდელ კონტექსტში ვლადიმერ პუტინი, რომელიც რუსეთის და უკრაინის დროშებს შორის ზის და პასუხობს უკრაინელი მოქალაქეების კითხვებს, თუმცა მაშინ ასეთი ვითარება იყო უკრაინაში და ესეც გაკეთებული იყო, რა თქმა უნდა, დახმარების მიზნით იანუკოვიჩის კანდიდატურის. იქ პუტინი ამბობს აი ამ პირდაპირ ეთერის მსვლელობისას, რომ რუსეთს აქვს რაღაც სასწავლი უკრაინიდან, რომ უკრაინის ეკონომიკური დააღემატება რუსეთისას და რომ ეს იანუკოვიჩის ეფექტური მართველობის შედეგია და ასე შემდეგ. პრინციპში ეს იყო რაღაც აი ამ კამპანიის ნაწილი. რუსეთის მხრიდან, როგორც ავტორი წერს, აი ამ კამპანიის კურატორი იყო დიმიტრი მედვედევი, რომელიც მაშინ ვლადიმერ პუტინის ადმინისტრაციას ხელმძღვანელობდა, ხოლო უკრაინის მხრიდან ამ არჩევნებს კურირებდა ასევე უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მაშინდელი ხელმძღვანელი და ჩვენთვის დღეს უკვე კარგად ნაცნობი ვიქტორ მედვედჩუკი. და იწყება ეს საარჩევნო კამპანია. რუსეთი, რა თქმა უნდა, ფსონს აკეთებს იანუკოვიჩის გამარჯვებაზე და რუსეთის დახმარება არ შემოიფარგლება მხოლოდ პუტინის ვიზიტებიდან პირდაპირი ხაზებით. მალევე კრემლთან დაკავშირებული პოლიტექნოლოგები, პიარ სტრატეგოსები ერთვებიან პირდაპირ იანუკოვიჩის კამპანიაში და სწორედ პრინციპში ისინი ააგებენ აი ამ იანუკოვიჩის კამპანიას და ისინი წარმართავენ. ერთ-ერთი მათგანი არის გლებ პავლოვსკი, აწ უკვე გარდაცვლილი, და სწორედ ამ პერიოდში იწყება, ესე რომ ვთქვათ, რაღაცა აი ეს ბევრი მითი გაყოფილი უკრაინის შესახებ, აღმოსავლეთ უკრაინის განსხვავებული აღმოსავლეთის და დასავლეთის შესახებ და ასე შემდეგ. სწორედ მაშინ იწყება, რუსი პიარ ტექნოლოგები ქმნიან მითს, რომ იუშენკო ცდილობს უკრაინელების დაყოფას სხვადასხვა ხარისხის მოსახლეობაზე და ისინი ჩაგრავენ აღმოსავლეთის და სამხრეთის მოსახლეობას, ან რუსულენოვან უკრაინას, და ისინი ქმნიან, თქვათ, აი ამ რაღაც გაყოფილი უკრაინის მითს, რომელიც სამწუხაროდ დღემდე
actualurile, xirate, amas xirate care nebs rusului propagandat, smatchores cei le obișnuiesc așaudet, ikneba este că este tii ruka, tu rogori rasir ceven, agmus ucrainele bi da salut ucraineșii, da agmus salut ucraineșii, da gacopiliari tu cate că tu care sari se stragăța, ianu co ievșun gospartei speries, ața narinjis speri da aket, aris ianu co uchis regiune bi spartei is lurgi peri, aș principiu și cu ața informațiu campanie. Am biznit, tumca, rogor scuola să scaxot, es steloba Kremlin se hoț aromate belim, juhedeva dimisarom, Ucrainii centralul masaracionul comisie, am gamuat schada gamarjubula Dianukovici, am asmokua parte, mesetim, maștaburi gamarjubula Maidanze, da, da, i-ți copii roli Maidani, și să vă misate, ai mraga să cace în rebuli, partul maștaburi s-a putut stua acție bisponze, ce ai nișna, s-a cum au două procente, mesameturi, romoșiți, ca ei marjua, Iușenko, manu șeic, na, uprodidi electoralului coaliția, ucrainul elitas, s-a putut lui anice și în demisi, rom, cu atât Ianukovici, stă Moscovici alianții, mat, ca în adgureb, da, dar și să vă amisat, este nici ei tatgnen, s-a pierdut pe rom hares, da, principiul și am gamuit cu ea, Moscovici, schiau cum a copileba, mi tu mete simis, gata, ales din arbitrul Vladimir Putin, su cu ea, miluții li conda, gamar džeba, Ianukovici, stuis, da, isrom mat condat psonida de bulu Ianukovici, es, cu ea, stuis, așcarat, ghia, i-o, da, și să vă amisat, cu ea, male, i treba, steloba, ucrainist, da, opis, ucrainist, să rog cu atât, Katishuis regiune bistă, pirueli este timp steloba, arestore, am pirueli mai etnis, am narengis peri mai etnis tros, rodesați calac, asaviu, argați snopă, sa cum au calac, Severodonetsk și acum s-au luat Ucraina și Icrebe Bian. Ucrainis, აღმოსავლეთის და სამხრეთის რეგიონების ყველა დონის დეპუტატები, როგორც რადის ასევე ადგილობრივი საკრებულოების დეპუტატები, ადგილზე არის ბანერები, რომ ისინი ითხოვენ გამოყოფას უკრაინის სამხრეთ-აღმოსავლეთის დანარჩენი უკრაინიდან და ითხოვენ, რომ მათი დედაქალაქი იყოს ხარკივში, რომელიც იყო პრინციპში საბჭოთა პირველი უკრაინული რესპუბლიკის დედაქალაქიც, თუმცა მაშინ როგორც ჩანს უკრაინში მიიჩნიეს, რომ არ იყო საკმარისი პირობები და მათ ვარ ითქვეს ამ ტიპის ხარდაჭერაზე, მიუხედავად იმისა, რომ აი ამ სევერდონეცკში აი ამ შეკრებაზე უკრაინელი დეპუტატების, პრორუსი უკრაინელების, უკრაინელი დეპუტატების შეკრებაზე იმყოფებოდა მოსკოვის მაშინდელი მერი და საკმაოდ გავლენიანი რუსი პოლიტიკოსი იური ლოშკოვი. საბოლოოდ კრემლმა გადაწყვიტა, რომ არ ჩარეულიყო ძალის მიერი მეთოდებით და მათ ვარ ითქვეს ამ ოპერაციაზე, რაც საბოლოოდ დასრულდა იმით, რომ არავინ აღმოსავლეთ უკრაინაში ამ პრორუსმა დეპუტატებმა მის თქვათ რაღაცა ძალოვანი მხარდაჭერის გარეშე რუსეთისგან მათ ვარ ითქვეს მოქმედებაზე. და შესაბამისად იწყება იუშენკოს პრეზიდენტობა, თუმცა უკვე სტრაფად რო გადავახდეთ დროს, გამოტოვოთ ეს ყველაფერი, უკვე 2010 წელს იუშენკო, როგორც პოლიტიკური ფიგურა საკმაოდ არაპოპულარულია, ის სწრაფად კარგავს პოპულარობას, იწყება შიდა კოალიციური განხეთქილებები იულია ტიმოშენკოსთან, სხვებთან, რაც საბოლოოდ სრულდება იმით, რომ 2010 წელს უკვე ყოველგვარი ესეთი რაღაცა ძალისმიერი მეთოდებით და ზედმეტი კითხვების გარეშე უკრაინაში იმართება არჩევნები და ამ არჩევნებში იმარჯვებს კრემლის ძველი კანდიდატი ვიქტორ იანუკოვიჩი, ის მოდის ხელისუფლებაში. Da, principiul și ეს არის რუსეთისთვის რაღაცა საოცნებო სცენარი და აქ გამოძიება, ამ თქვათ ჟურნალისტურ გამოძიებაში ერთ-ერთი წყარო კრემლის ადმინისტრაციიდან ეუბნება ავტორს, რომ ჩვენი აგენტები გვყავდა უკრაინაში და ვერც კი ვიოცნებებდით ასეთ სურათზე, ვინაიდან იანუკოვიჩო მოსვლის დღიდან განაცხადა, რომ უკრაინა არავითარ შემთხვევაში არ გაწევრიანდებოდა ნატოში, რომ მან დაანიცირა ასევე რუსეთის სულიენის რეგიონალური სტატუსის მინიჭების კანონპროექტი და ასევე აიღო კურსი, რა თქმა უნდა, მოსკოვთან დაახლოებაზე და ამ პერიოდში რუსეთში, რუსეთის მართველ ელიტაში იქნება წარმოდგენა და იქნება გეგმა, რომ დაუახლოვდნენ უკრაინას, როგორც აი ბელარუსის ანალოგზე, ესე რომ ვთქვათ, ხო, როდესაც აი ეს ბელარუსის გამოცდილება გაითვალისწინო და მოხდეს ეტაპობრივი დაახლოება უკრაინასთან და რაც საბოლოოდ, რა თქმა უნდა, გარდაისახება უკრაინის სრულ ჩაყლაპვაში და ძალაუფლების სრულ კონსოლიდაციაში.
Da, სწორედ ამ პერიოდში რუსეთში მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული ბალოტნის საპროტესტო გამოსვლები. ეს არის პერიოდი, როდესაც 4-წლიანი შესვენების შემდეგ ვლადიმერ პუტინი ბრუნდება რუსეთის პრეზიდენტის პოსტზე, რასაც მოყვება ფართო გამოსვლები, უკმაყოფილება ურბანულ ცენტრებში, ფართო აქციები და მიუხედავად ამისა, ის თქვა, ინარჩუნებს ძალაუფლებას, თუმცა ხდება ცვლილება მის პერსონალურ წარმოდგენებში ავტორის თქმით და სწორედ ამ პერიოდში ის ვლადიმერ პუტინი ერთვება ასე იგი ძველი თეთრ გვარდიელი, არ ვიცი, და შავრაზმელი, შავრაზმული იდეების მატარებელ ფილოსოფოსებთან პრეზიდენტის ადმინისტრაციაში იქნება სპეციალური ჯგუფი, რომელიც ამზადებს პუტინის დავალებით მიერ მიცემულ სხვადასხვა საკითხზე მას უმზადებს საკითხავ მასალას, თქვა, წიგნებს და ამ წიგნებში მონიშნულია კონკრეტული გვერდები თუ რა უნდა წაიკითხოს ვლადიმერ პუტინმა და ის უახლოვდება იდეოლოგიურად ისეთ ფილოსოფოსებს, როგორიც არის ილინი, როგორიც არის კრილოვი და ასე შემდეგ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც თავის დროზე ღიად წერდნენ იმის შესახებ, რომ უკრაინული ნაციონალიზმი წარმოადგენს რუსეთის ყველაზე სერიოზულ საფრთხეს, რომ უკრაინის გარეშე რუსეთის იმპერიის იდეა ვერ იქნება სრული და ასე შემდეგ. და ხდება დაახლოვება ვლადიმერ პუტინისა იდეოლოგიურად ამ შავრაზმულ იმპერიულ ფილოსოფიასთან და ფილოსოფოსებთან და შესაბამისად უკვე მის საჯარო გამოსვლებსაც რო გადავავლოთ თვალი, 2012 წლიდან მოყოლებული ეს აზრები ხშირად ხდება და ძალიან მარტივი გამოსაცნობია თუ რითი არის ხოლმე შთაგონებული ვლადიმერ პუტინის სიტყვები და შესაბამისად უკვე უკრაინა ხდება რაღაც ცენტრალურ ადგილს იკავებს ვლადიმერ პუტინის წარმოდგენაში და ამას უკვე მოყვება 2014 წელი ღირსების რევოლუცია, მაიდანი კიევის ქუჩებში, როდესაც იანუკოვიჩი ვარს ამბობს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერაზე, რასაც კიდევ ერთხელ მოყვება ფართე საპროტესტო აქციები და რეალურად ჩვენ ვიცით რითი დამთავრდა ეს ყველაფერი, ამაზე ბევრს არ შევჩერდები, თუმცა კვლევის ავტორი წერს, რომ ჯერ კიდევ 2014 წლის იანვარში და ამ დროს უკვე კიევის ქუჩების სავსეა დემონსტრანტებით და ძალიან ესეთი მერყევი სიტუაციაა, ასე რომ ვთქვათ, ამ დროს ჯერ კიდევ 2014 წლის იანვარში წყაროები, ჟურნალისტის წყაროები ამბობენ, რომ ვლადიმერ პუტინს ჯერ კიდევ არ ჰქონდა არანაირი გადაწყვეტილება მიღებული ყირიმის ანექსიის შესახებ. უკვე 21 თებერვალს, როდესაც დემონსტრანტები გადადიან შეტევაზე იმ თვალსაზრისით, რომ ეს ბერკუტი მათ წინააღმდეგ იყენებს ცეცხლსასროლ იარაღს და დემონსტრანტებიც იძულებულები არიან, რომ გაუწიონ წინააღმდეგობა, ამ ფონზე იანუკოვიჩი გარბის კიევიდან ვერთვენით და ჩადის ხარკოვში და ხარკოვში ჩადის არაშემთხვევ ვით, როგორც ჟურნალისტის ნარკვევიდან ირკვევა, ხარკივში იგეგმებოდა სწორედ აჩემ მიერ ნახსენების ევროდონეცკის დეპუტატების CSD-ს აყრელობის გამეორება და გეგმა მდგომარეობს შემდეგში, რომ შეიკრიბებიან სამხრეთ-აღმოსავლეთ უკრაინიდან რუსეთის მიერ კონტროლირებადი ან პრორუსულად განწყობილი დეპუტატები იანუკოვიჩის მეთაურობით. ისინი გამოაცხადებენ, რომ სამხრეთ-აღმოსავლეთ უკრაინა გამოეყოფა დანარჩენ უკრაინას და თავიანთ დედაქალაქად ისინი აღიარებენ ისევ ხარკივს. ეს იყო თავდაპირველი გეგმა რუსეთის კრემლის ადმინისტრაციის, თუმცა აქ ეს გეგმა ჩაშალა ალა ხარკივის მართველებმა, ესე რომ ვთქვათ, რეგიონალურმა ლიდერებმა, საუბარია გენადი კერნესზე და დოპკინზე, იგორ დოპკინზე, რომლებიც თავიდან თითქოს თანახმა იყვნენ ამ გეგმის გათამაშებას, თუმცა როცა გაიაზრეს თუ რა იყო რუსეთის გეგმა და რომ ეს გეგმა მდგომარეობდა იმაში, რომ უკრაინა უნდა დაშლილიყო, ჟურნალისტი წერს, რომ კერნესმა და დოპკინმა ვარ ითქვეს ამ გეგმის განხორციელებაზე და დაიწყეს საბოტაჟი ამ გეგმის, რის შედეგადაც ნათელი გახდა, რომ ეს არ იმუშავებდა ეს გეგმა. თავის მხრივ იანუკოვიჩი უკვე ვარს ამბობს აი ამ დეპუტატების ყრილობაზე აღარ მიდის, ამ ყრილობაზე მიდიან კერნესი და დოპკინი და ისინი ამბობენ, რომ ისინი მხარს დაუჭერენ ერთიან უკრაინას და იბრძოლებენ ერთიანი უკრაინისთვის. შესაბამისად ეს გეგმა ვარდება და უკვე ვლადიმერ პუტინი ვარდება რაღაცნაირ ცუნგცვანგში, ისევ საჭადრაკო ტერმინოლოგია რომ გამოვიყენოთ, და ეს უკვე არის, როგორც გითხარით, 21 თებერვალი და უკვე 22 თებერვალს, მას შემდეგ რაც
უკვე ხარკოვიდანაც გარბის იანუკოვიჩი ვლადიმერ პუტინი სოჩაში, სოჩში თავის რეზიდენციაში კრებს 4 ყველაზე დაახლოებულ სილოვიკს, აქ შეიძლება სხვადასხვა ადამიანები ზე იყოს საუბარი, მაგრამ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ორი მათგანი მაინც ვიცით, ეს ერთი მათგანი იყო ნიკოლაი პატრუშევი, მეორე მათგანი იყო ბორტნიკოვი. Da, ასევე ვიცით, რომ ამ ისე პუტინის ინტერვიუდან ვიცით, რომ ამ კრებას ესწრებოდა ასევე სერგეი შოიგუ, თავდაცვის მინისტრი, და სწორედ 22 თებერვლის დაახლოებით დილის 7 საათზე ვლადიმერ პუტინმა მიიღო ყირიმის ანექსირების გადაწყვეტილება. Da, პრინციპში როგორც ჟურნალისტი წერს, თავდაპირველად რამდენიმე სილოვიკი წინააღმდეგი იყო აი ამ გეგმის, თუმცა საბოლოოდ პუტინმა განაცხადა, რომ ის იღებდა სრულ პასუხისმგებლობას ყველანაირ შედეგებზე და შესაბამისად მათ უნდა ემოქმედათ. პუტინი ხედავდა ამას როგორც რაღაც ფანჯარას, რომელიც იხურებოდა, და შესაბამისად მან გადაწყვიტა, რომ მემოქმედა და უკვე დაიწყო ყირიმის ანექსია, და ამაზეც ბევრს არ შევჩერდები. თქვენიცით, რომ ეს იყო საკმაოდ წარმატებული ოპერაცია ამ თვალსაზრისით, და შესაბამისად მოხდა ყირიმის ანექსირება პრაქტიკულად დიდი წინააღმდეგობის გარეშე. თავიდან ჟურნალისტი წერს, რომ თავდაპირველად ვლადიმერ პუტინი არ ელოდა, რომ ყირიმის ოპერაცია იქნებოდა ესოდე წარმატებული, თუმცა ამან ძალიან შეაგულიანა, და არა მხოლოდ ვლადიმერ პუტინი, როგორც ჟურნალისტი წერს, უკვე ყირიმის ანექსიის წარმატების შემდეგ და მას შემდეგ, რაც ამას რუსეთში მოყვა საზოგადოებრივი მხარდაჭერის არნახული ზრდა, სილოვიკებმა, ФСБ-ს კურატორებმა დაიწყეს პუტინის დარწმუნება იმაში, რომ იგივე ოპერაცია უნდა გაეკეთებინათ აღმოსავლეთ უკრაინაში, დონბასში, და მალევე იწყება რუსი მაღალჩინოსნების ფარული ვიზიტები დონბასში. ისინი ცდილობენ თქვათ რაღაცა მოსინჯონ ნიადაგი, თუ რამდენად შეიძლება ეს სპეცოპერაცია განმეორდეს, ყირიმის სპეცოპერაცია განმეორდეს დონბასშიც. უკვე მალევე ამ ისტორიაში ერთვებიან სხვადასხვა კალიბრის ოლიგარქები, მათ შორის მალოფეევი, გლაზიევი, იანუკოვიჩთან დაკავშირებული ბიზნესმენები, კურჩენკო და სხვები, და შესაბამისად იწყება ეს შეჭრა აღმოსავლეთ უკრაინაში, ანუ რეალურად პირველი ომი, რომელიც გრძელდება დღემდე, და ბევრი უკრაინელი სწორედ ამას გეტყვით, რომ მათთვის ეს ომის მეცხრე წელია, და იწყება ეს დონბასში რუსეთის შეჭრა. თუმცა ეს როგორც ჩანს, ეს არ გამოვიდა ყირიმის მაგალითზე, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ყირიმში ვთქვათ რაღაცა მოხერხდა აი ამ რაღაც დალუფლების ცენტრების აღება და ამის ფორმალიზებაც ამ ანექსიის, დონბასში ისინი შეეჩეხნენ, აქ ჯერთი არ იყო მოსახლეობის ისეთი მხარდაჭერა, როგორიც მათ ჰქონდათ ყირიმში, შესაბამისად ამან გაართულა ვითარება, და რეალურად აი ეს მათ ჰქონდათ ცდელობა, რომ იგივე მომხდარიყო ხარკივში, ოდესაში, დნეპროპეტროვსკში, თუმცა მხოლოდ ნაწილობრივ წარმატებას მათ მიაღწიეს სწორედ ლუჰანსკში და დონეცკში, დანარჩენ უკრაინის დანარჩენ რეგიონებში მათი ცდელობა პირწმინდად წარუმატებელი იყო. Da, შემდეგ უკვე იწყება ეს პირველი ომი, ამაზეც ბევრს არ შევჩერდები, და უკვე ეს ყველაფერი, ეს პირველი ომი, რა თქმა უნდა, სრულდება მინსკის ხელშეკრულებებით, ცნობილი მინსკის ხელშეკრულებებით, და აქ პრინციპში ვლადიმერ პუტინისთვის, როგორც ავტორი წერს, მინსკი იყო რაღაც ამოსუნთქვის საშუალება, როდესაც მან შეძლო იმის ფონზე, რომ უკრაინის არმია პრაქტიკულად ძალამწუნ მდგომარეობაში იყო და ვერ უწევდა წინააღმდეგობას რუსეთის არმიას, მაშინ უკრაინის არმიის დანაყოფები მოყვნენ მასშტაბურ ალყაში დელბაცევოში და ილოვაისკში. შესაბამისად უკრაინას არანაირი არჩევანი არ აქვს, არც მხარდამჭერები არჩანან, ესე რომ ვთქვათ, ქვეყნები, რომლებიც მიაწვდიან შეიარაღებას ამას შემდეგ, და უკრაინის მაშინდელი პრეზიდენტი პოროშენკოც იძულებულია, რომ დათანხმდეს, ვთქვათ, აი ამ რაღაცა კაპიტულანტურ შეთანხმებას. ხო, და ეს შეთანხმება თავის შინაარსში რას წარმოადგენს, რომ პუტინის გეგმით, რომელიც ავტორის თქმით პირდაპირ თვითონ პერსონალურად მონაწილეობდა აი ამ ხელშეკრულების პუნქტების შემუშავებაში, უნდა მოხდარიყო რა, რომ აი ამ აღმოსავლეთ უკრაინის იმ რეგიონებზე, სადაც ეს ომი მიმდინარეობდა, უნდა უკრაინის ცენტრალურ ხელისუფლებას უნდა მიეცა ამ რეგიონებისთვის სპეციალური სტატუსი, უნდა ჩაეტარებინა ამ რეგიონებში ჯერ უნდა ჩატარებულიყო არჩევნები, და შემდეგ უნდა დაბრუნებოდა კონტროლი უკრაინას. ანუ რეალურად რას გულისხმობს ეს ყველაფერი, რომ უკრაინის შემადგენლობაში შედიოდა ორი უცხო სხეული, რუსეთის მიერ აღჭურვილი
საარმიო ნაწილებით, მათ მიერ კონსტრუირებული პოლიტიკური სხეულით და ამ ორ რეგიონს ექნებოდა ვეტოს უფლება პრაქტიკულად ყველანაირ საგარეო პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. ანუ რეალურად ეს გულისხმობდა უკრაინის დაშლას, ოღონდ უკვე პოლიტიკური იძულების პრინციპით და სწორედ ეს იყო ვლადიმერ პუტინის გეგმა, როგორც წერს ჟურნალისტი. შესაბამისად ეს იყო თქვათ რაღაცა მისთვის ამოსუნთქვის კამპანია. ის წერს, რომ ჟურნალისტი წერს, რომ ამის შემდეგ თვითონ კრემლის ადმინისტრაციაში, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დიდი ხნით შეწყდა საუბრები ომზე, შეიარაღებულ დაპირისპირებაზე და ასე შემდეგ, თუმცა რაც არ შეწყდა და რაც ჩვენთვისაც ნათელი იყო და ჟურნალისტიც ამას ხას უსვამს, ეს არის საინფორმაციო კამპანია, ხო? ანუ 2014 წლიდან მოყოლებული რუსული პროპაგანდის ეკრანებიდან პრაქტიკულად უკრაინა იყო მთავარი თემა, რაზეც საუბრობდნენ პროპაგანდისტები და ისინი ამზადებდნენ აი ამ ნიადაგს და ჟურნალისტის აზრით სწორედ ეს მიუთითებს იმაზე, რომ ვლადიმერ პუტინისთვის ეს განზრახვა არასდროს არ ყოფილა, არასდროს დაუკარგავს ამას აქტუალურობა და შესაბამისად ეს საინფორმაციო კამპანია გრძელდებოდა და საბოლოოდ ვთქვათ პუტინს რჩებოდა, რომ რჩებოდა დრო, რომ მას თავს მოეხვია უკრაინა, ეძულებინა რომ შეესრულებინა ეს დამღუპველი და სუიციდური მინსკის შეთანხმებები და მათ ნახეს, რომ პოროშენკოს შემთხვევაში ეს არ გამოდიოდა და ისინი ცდილობდნენ დაოდებოდნენ და ამასთანავე ვთქვათ, რატომ არ დგამდა რუსეთი გარკვეულ ნაბიჯებს 2014-დან 2022 წლამდე. ავტორის აზრით ეს განპირობებული იყო იმით და მეც ვეთანხმები ამას, რომ კრემლისთვის მომგებიანი იყო ამ კონფლიქტის სწორედ აი ამ სახით, რაღაცა პასიური ინერტული სახით შენარჩუნება, ხო? რომ ეს კონფლიქტი მუდმივად უნდა არსებულიყო, ამას უნდა შეეშალა ხელი უკრაინის კონსოლიდაციისთვის, რეფორმებისთვის და ასე შემდეგ და პარალელურად ვთქვათ, ეს გაუმჯობესებდა რუსეთის პოზიციებს შიგნით და რეალურად მიცემდა შესაძლებლობას, რომ დროის რაღაც მონაკვეთში თავს მოეხვია ეს სუიციდური გადაწყვეტილებების აღსრულება უკრაინის ხელისუფლებისთვის და ბევრის აზრით ეს შანსი ვლადიმერ პუტინმა დაინახა 2019 წელს, მას შემდეგ რაც უკრაინის საპრეზიდენტო კამპანიაში ბევრისთვის მოულოდნელად ჩაერთო წარსულში კომიკოსი ვოლოდიმირ ზელენსკი და ზელენსკის პლატფორმა ხო რა იყო? ზელენსკის პლატფორმა იყო, რომ ის დაამყარებდა მშვიდობას, ის შეძლებდა მოლაპარაკებას რუსებთან, ომის დასრულებას და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, რა დასავლეთ უკრაინაში მას ოდნავ უფრო სკეპტიკურად უყურებდნენ, ვიდრე აღმოსავლეთში. მისი მხარდ თვითონ თავად ის რუსულანოვანი იყო და მისი ელექტორალური ბაზაც, რა თქმა უნდა, ძირითადად იყო სამხრეთ აღმოსავლეთ უკრაინა და ზელენსკი ერთი შეხედვით ძალიან ესეთ კომფორტულ ფიგურად მოჩანდა კრემლისთვისაც, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ მას ჰქონდა ძალიან მრავალმხრივი კავშირები რუსეთთან და ამ კავშირებზე ბევრი რომ არ ვილაპარაკო, მხოლოდ ერთ მაგალითს მოვიყვან, რომ 2014 წლის ახალი წლის საღამო რუსეთის მთავარ პროპაგანდისტულ არხ რუსიაზე მაქსიმ გალკინთან ერთად მიყავდა სწორედ ვოლოდიმირ ზელენსკის. და შესაბამისად მათ ეგონათ, რომ ამ გამოუცდელ პოლიტიკოს, რომელიც ასევე თანაც რუსულანოვანი იყო და ჰქონდა მოლაპარაკების სურვილი, ისინი მარტივად მოატყუებდნენ და მარტივად შეძლებდნენ მის იძულებას, რომ შეეცვლებინა ეს სუიციდალური მინსკის ხელშეკრულებები. თავის მხრივ ჟურნალისტთან საუბარში წყაროები კრემლიდან აღნიშნავენ, რომ ზელენსკი არანაირი პროამერიკელი არ ყოფილა თავისი ვადის დასაწყისში, ის იყო პროუკრაინელი. მას ადამიანურად ჯეროდა, რომ რუსებთან მოლაპარაკება შესაძლებელი იქნებოდა და ის ყველანაირად ცდილობდა აი ამ გზების პოვნას, ხო? და მათ შორის ერთ-ერთი, რაც გავიგეთ ამ ჟურნალისტურ გამოძიებიდან, იყო ის, რომ ზელენსკის ოფისის ხელმძღვანელი ანდრეი იერმაკი დაუკავშირდა ვლადიმერ პუტინის ადმინისტრაციის ყოფილ ხელმძღვანელს და საკმაოდ გავლენიან ფიგურას ალექსანდრ ვოლოშინს. ისინი ეძებდნენ, უკრაინელები ეძებდნენ აი ამ კონფლიქტის მოგვარების გზებს და მათ გულწრფელად ჯეროდათ, რომ ესეთი რამ შესაძლებელი იქნებოდა და სწორედ აი ამ ნოტაზე რუსეთშიც ფიქრობენ, რომ ეს შესაძლებელია და სწორედ აი ამ ნოტაზე ინიშნება შეხვედრა, ოთხმხრივი შეხვედრა, მინსკის მონაწილეების ოთხმხრივი შეხვედრა პარიზში 2019 წლის ზაფხულში და პრინციპში ამ პარიზში ჟურნალისტის აზრით, ჟურნალისტის თქმით და წყაროების ამას ატესტურებენ, პარიზში ვლადიმერ პუტინი ჩადის იმ განცდით, რომ ის მარტივად მოატყუებს, მარტივად
მოუგებს ვოლოდიმირ ზელენსკის ამ თამას და იძულებს რომ შეასრულებინოს ეს ხელშეკრულება და პრაქტიკულად მისმა გარემოცვამ ის დაარწმუნა რომ პარიზში მიდიოდა იმიტომ რომ მიიღო ზელენსკისგან კაპიტულაციაზე ხელმოწერა თუმცა ჩადიან პარიზში და ვლადიმერ პუტინს ხვდება აბსოლუტურად განსხვავებული ვითარება როგორც ჩანს კრემლმა არასწორად შეაფასა ზელენსკის გუნდის მომზადების დონე, მისი წინააღმდეგობის უნარი და ასე შემდეგ, შესაბამისად, ზელენსკი ვარზე არის რომ ჯერ ჩაატაროს არჩევნები და შემდეგ მიიღოს კონტროლი ძალაუფლებაზე, ის პირიქით გადაწყვეტას ითხოვს რომ ჯერ მიიღოს კონტროლი უკრაინის ხელისუფლებამ აღმოსავლეთ რეგიონების საზღვრებზე და მხოლოდ ამის შემდეგ ჩატარდეს არჩევნები და შესაბამისად იწყება ეს დავა და ვლადიმერ პუტინისთვის ეს არის საკმაოდ სერიოზული მოულოდნელობა და ის ესე რომ ვთქვათ ხილვადად ღიზიანდება და ეს კარგად ჩანს იმ კადრებს თუ გადაახვევთ და თუ ნახავთ პარიზის კონფერენციის კადრებს თქვენ კარგად დაინახავთ გაღიზიანებულ ვლადიმერ პუტინს რომელიც არ ელოდებოდა ესეთ წინააღმდეგობას და მას სურდა რომ მარტივად მოეტყუებინა გამოუცდელი ვოლოდიმირ ზელენსკი თუმცა ესე არ მოხდა და პარიზის შეხვედრა იქცა რაცა შეურაცხყოფის მომენტად პუტინისთვის როგორც ავტორი წერს ეს იყო მისთვის ტრავმატული მომენტი როდესაც მას ჯეროდა რომ ეს პრობლემა მოგვარებული იყო და საბოლოოდ ასე ვთქვათ გადაწყვეტილი ამ დროს აღმოჩნდა რომ უკრაინელები პირიქით არ იყვნენ ამისთვის მზად და მზად იყვნენ წინააღმდეგობისთვის აქ ავტორი ერთ საინტერესო პასუხსაც გვთავაზობს რომ რაღაც ეტაპზე ამ შეხვედრაზე ვითარება ისე დაიძაბა რომ დონბასის საკითხის კურატორი კრემლში ფიზიკურად ვლადისლავ სურკოვი ფიზიკურად შეეცადა და ფიზიკურად გაიწია მის უკრაინელ კოლეგაზე ანდრეი ერმაკზე და აი ეს ვთქვათ ეს დაძაბულობის ატმოსფერო მართლაც იგრძნობა იმ კადრებშიც ხო შესაბამისად უკვე პარიზის წარუმატებლობის და ფიასკოს შემდეგ ვლადიმერ პუტინი აკეთებს რაღაცა კალკულაციებს ცვლის მათ შორის პარიზის შემდეგ თანამდებობა სტოვებს დონბასის საკითხის კურატორი ვლადისლავ სურკოვი და უკვე მთავარ მრჩევლად უკრაინის საკითხში გვევლინება მისი ძველი ნაცნობი ძველი მეგობარი ვიქტორ მედვედჩუკი რომელსაც უკვე ამ დროისთვის აქვს თავისი პრორუსული ოპოზიციური პარტია უკრაინაში და ის არის მთავარი გამტარე პრინციპში რუსული ინტერესებისა უკრაინაში და აქ საინტერესო ერთ დეტალი არის ასევე რომ 2012 წელს როდესაც ვლადიმერ პუტინი იმყოფებოდა სახელმწიფო ვიზიტ უკრაინაში მან 4 საათი დააგვიანა შეხვედრა იანუკოვიჩთან და იანუკოვიჩთან შეხვედრის დასრულების შემდეგ ის პირდაპირ გაემართა მედვედჩუკთან სახლში რაღაცა კერძო ვიზიტის ფორმატში სადაც ასევე რამდენიმე საათი დაყო ესეც მეტყველებს მათ სიახლოვეზე და თავის მხრივ ეს მედვედჩუკთან დაახლოება ხდება ფსონიკეთდება სწორედ მედვედჩუკზე მის პოლიტიკურ პარტიაზე მას აძლევენ ძალიან დიდ ფინანსურ რესურსებს ის აფუძნებს რამდენიმე ტელევიზიას საკმაოდ მასშტაბურს რუსულენოვანს და ხდება იწყება უკვე ვთქვათ ამ ტელევიზიების გამოყენება უკრაინის ხელისუფლების საბოტირების მიზნით და უკვე მივდივართ 2021 წლის მიწურულთან და 2021 წლის გაზაფხულთან ბოდიში როდესაც უკრაინის ხელისუფლება იღებს გადაწყვეტილებას რომ უკრაინული ანტისახელმწიფოებრივი საქმიანობის გამო დაასანქცირდეს ვიქტორ მედვედჩუკი, დაასანქცირდეს მასთან დაკავშირებული პირები და ჩამოართვას მას ტელევიზია და შეწყვიტოს შეაჩეროს ამ ტელევიზიების ფუნქციონირება, ვინაიდან ის ფინანსდება ოკუპანტის სახელმწიფოსგან და როგორც ჟურნალისტი გწერს და როგორც მას წყაროები უბნებიან, სწორედ ეს იყო მომენტი, როდესაც ვლადიმერ პუტინმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ აქ საჭირო იყო სამხედრო ჩარევა და რაღაცა თქვათ საომარი მოქმედებები იმ თვალსაზრისით რომ წყაროების აზრით პუტინმა დაინახა რომ პოლიტიკურად უკრაინის დამორჩილება შეუძლებელი იქნებოდა მას შემდეგ რაც ეს ტელევიზიები დაიხურა და მან ეს აღიქვა როგორც სერიოზული საფრთხე რომ უკრაინა საბოლოოდ ტოვებდა რუსული გავლენის სფეროს და სწორედ ამ პერიოდიდან იწყება ანუ ეს არის 2021 წლის თებერვალ-მარტის პერიოდი, ამ პერიოდიდან იწყება მომზადება უკრაინაში ომის დასაწყებად და პრინციპში სწორედ გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული ამ პერიოდში. აქ ავტორი გვთავაზობს ერთ საინტერესო მომენტს და რომ
ერთადერთი პერსონა, რომელსაც ჰქონდა პირდაპირი ცდომა მთელი ამ პანდემიის პერიოდის განმავლობაში და თქვენ ისეთ რომ ვლადიმერ პუტინი ძალიან ერიდებოდა ზოგადად ნებისმიერ პირდაპირ შეხვედრებს ვინმესთან, ერთადერთი პერსონა, რომელიც არ ტოვებდა მის რეზიდენციას, იმიტომ რომ არ მოწოდა 14-დღიან კარანტინში გადასვლა, ეს იყო მასთან დაკავშირებული ახლო ბიზნესმენი იური კოვალჩუკი, რომელიც რუსეთის ერთ-ერთი უმსხვილესი ბიზნესმენია და გარდა ბიზნესმენისა ის უბრალოდ პუტინთან ალბათ ყველაზე მეტად დაახლოებული ადამიანია და სწორედ აი ამ პანდემიის პერიოდში, როდესაც ვლადიმერ პუტინს აღარ აქვს შეხვედრები თქვათ ტექნოკრატებთან, სხვა ფლანგის წარმომადგენლებთან, კოვალჩუკი ატარებს მასთან ძალიან დიდ დროს და Wall Street Journal-იც ამაზე წერდა, ჩვენ ამაზე მომზადეთ მასალა, როცა ეს გამოქვეყნდა Wall Street Journal-ში, რომ იური კოვალჩუკმა, რომელიც ცნობილია თავისი ანტიდასავლური შეხედულებებით და ხედვებით, დაარწმუნა ვლადიმერ პუტინი, რომ დასავლეთი იყო ზედმეტად სუსტი და რომ უკრაინაში მოქმედების დრო დადგა. თავის მხრივ ყავს იური კოვალჩუკი, როგორც თქვით, და მეორე მხრივ პუტინის ყურზე ზის ვიქტორ მედვედჩუკი, რომელიც არწმუნებს, რომ უკრაინა სუსტია და მის მიმართ ლოიალურია, რომ თვითონ პუტინი უკრაინაში საკმაოდ პოპულარულია და ნებისმიერი რაღაც მსგავსი მოქმედების შემთხვევაში სტრაფად იქნება შესაძლებელი უკრაინაში ხელისუფლების ცვლილება. და სწორედ ჟურნალისტაზე, სწორედ ამ ორმა ადამიანმა ითამაშა გადამწყვეტი როლი იმაში, რომ დაერწმუნებინათ პუტინი, რომ გადასულიყო აქტიურ ქმედებებზე. და საბოლოოდ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სრულდება იმით, რაც ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია 2022 წლის 24 თებერვლით გადაწყვეტილებით, რომ შეიჭრან უკრაინაში. ამას, რა თქმა უნდა, წინ უძღოდა 2021 წლის ზაფხულიდან სპეცსამსახურების აქტივობები და ამაზე ჩვენ ცალკე მომზადეთ ეპიზოდი, თუ როგორ ემზადებოდა რუსეთი არაკონვენციური ომისთვის და ზოგადად ეს ერთ შეხედვით, ანუ როგორც ჟურნალისტი წერს, ანუ არის ამ გეგმის შესახებ, რომ უკრაინაში მზადდებოდა რაღაცა ფართომასშტაბიანი, სრულმასშტაბიანი სამხედრო იერიში, ამის შესახებ არიცოდა არც მედვედჩუკმა, ეს პერსონალურად ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილება იყო და ამ გადაწყვეტილების შესახებ მხოლოდ მოგვიანებით გაიგო სერგეი შოიგუმ, სერგეი ლავროვმა და სხვებმა, და ეს გადაწყვეტილება დაფუძნებული იყო სწორედ ვიქტორ მედვედჩუკის მიერ მონაყოლზე, ასევე პუტინთან ასულ ინფორმაციაზე, რომ უკრაინაში არ იქნება სერიოზული წინააღმდეგობა და რომ სასწრაფად შესაძლებელი იქნება უკრაინაში ხელისუფლების ცვლილება. სწორედ ეს იყო გეგმა, რომ განმეორებულიყო ამ ყირიმის წარმატება, მოხდარიყო მისი რეპლიკაცია უფრო მთელი უკრაინის დონეზე და უკვე, როგორც ავტორი წერს, არა თუ ეს გეგმები იყო შემუშავებული, არამედ უკვე განაწილებული იყო, თუ ვინ რა რეგიონს ჩაიბარებდა, მთელი უკრაინა უნდა განაწილებულიყო პუტინთან დაახლოებულ ბიზნესმენებს და სახელმწიფო კორპორაციებს შორის. და შესაბამისად ეს იყო, ვთქვათ, რაღაცნაირი გეგმა და ამ სტატიის დასასრულს, ჩვენ ვიცით ეს გეგმა როგორ განვითარდა და რამდენად შორს იყო ეს ყველაფერი რეალობისგან და ამაზე აღარ ვისაუბრებთ. ამ სტატიის მიწურულს ჟურნალისტი წერს, რომ ის ელაპარაკა ათობით ჩინოვნიკს და რომ არავინ პრინციპში რუსეთის ელიტაში ყველა წინააღმდეგია ამ ომის და რომ ისინი ეს პუტინის თანამზრახველები არიან, წინააღმდეგები ამ ომის, თუმცა ისინი ვერ ბედავენ, რა თქმა უნდა, გამოსვლას და თუ რატომ ვერ ბედავენ, თქვათ, აქტიურ მოქმედებაზე გადასვლას. ავტორს მოყავს ერთი მაგალითი, როდესაც FSB-ს ერთ-ერთმა მაღალ ჩინოსანმა გადაწყვიტა, რომ წასულიყო სახელმწიფო სამსახურიდან და ამის შესახებ მოახსენა შიდა პოლიტიკური ბლოკის კურატორს, სერგეი კირიენკოს. აი ამ კირიენკოსთან შეხვედრის შემდეგ რამდენიმე დღეში ამ FSB-ს მაღალ ჩინოსნის ცოლის ორგანიზაციაში შედიან სილოვიკები, შედის სპეცრაზმი, არბევენ ოფისს, იბარებენ დაკითხვაზე, ანუ ხდება ამ რაღაცა წნეხის პროექცირება, რა თქმა უნდა, და უკვე რამდენიმე დღეში ეს FSB-ს მაღალ ჩინოსანი, რომელსაც უკვე გადაწყვეტილი ჰქონდა სახელმწიფო სამსახურიდან წასვლა, ის იძულებული ხდება, რომ დაბრუნდეს კვლავ სერგეი კირიენკოსთან და უთხრას, რომ ის დარჩება სახელმწიფო სამსახურში. შესაბამისად, თქვათ, აი ესეთი ვითარება იყო უკრაინაში, ესე მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. საკმაოდ საინტერესო სტატია იყო, სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოახერხეთ ჯერჯერობით ამ სტატიის თარგმნა, თუმცა სწორედ ამის გაკეთებას შევეცადე ამ ეპიზოდში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მე აკაზარქოვარ, ეს რეალპოლიტიკა დროებითი.